ახალი ექვსე სტუდიაში ქინა ბეგიაშვილის მუშაობას გამარჯობა. მიუხედავად ქალაქ თბილისის მერის მიერ გამოცხადებული მზადყოფნისა პასუხი გაეცა გამომძიებისთვის საინტერესო ყველა შეკითხვაზე გამომძიებლებმა ამ საშუალებით არისარგებლეს და თბილისის მერი არ დაკითხეს. ამის შესახებ თბილისის მერის იურიდიული სამსახურის უფროსმა ირაკლი აბესაძემ განაცხადა. მისი თქმით აქედან გამომდინარე ერთმნიშვნელოვანია, რომ ქალაქ თბილისის მერის დაკითხვაზე დაბარება მხოლოდ პოლიტიკური ზეწოლისა და დაშინების მიზნით განხორციელდა. ერთმნიშვნელოვანია, რომ ქალაქ თბილისის მერის დაბარება დაკითხვაზე მხოლოდ პოლიტიკური ზეწოლისა და დაშინების მიზნით განხორციელდა. ამასთან ხაზი გვინდა გაუსვათ, რომ არანაირი აუცილებლობა ქალაქ თბილისის მერის დაკითხვის არ არსებობს, ვინაიდან არსებობს უამრავი ვიდეო და ფოტოკადრი, სადაც თვალნათლივ ჩანს პრეზიდენტის მოსასმენად მისული ადამიანების წინააღმდეგ გამოჩენილი აგრესია. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი რატი კვანტრიშვილი ფიზიკური დაზიანებების მიყენებაში ძველი თბილისის რაიონის გამგებელ ნიკა მელიას ადანაშაულებს. როგორც კვანტრიშვილმა მთაწმინდა ბრწანისის პოლიციის განყოფილებაში დაკითხვის შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადა, ინციდენტი რვა თებერვალს ეროვნული ბიბლიოთეკასთან მომხდარ, ამ ფაქტზე იგი დღეს დამატებით დაკითხეს. მისივე ინფორმაციით ამ თემაზე დაკითხვისთვის სავარაუდოდ უახლოეს ხანში თავად ნიკა მელიასაც დაიბარებენ. კვანტრიშვილი არ გამორიცხავს, რომ ნიკა მელიას წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანოს. ვარაუდობთ, რომ ეს იყო კულავას პირადი დაცვა, მაგრამ ჩემს მიერ და ჩემი ადვოკატის მიერ ფოტო და ვიდეო მასალის მიხედვით გამოიცანი და ჩვენ და სამწუხაროდ ეს აღმოჩნდა ძველი თბილისის გამგებელი ნიკა ნორმელია. ნიკა ნორმელია მოგაკანა? ეხლაც გამოცებასთან ერთად მივედი და დავდასტურე, რომ ზუსტად ეს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის სერგო რატიანის შეფასებით გამოძიებამ რვა თებერვალს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარი ინციდენტის დამკვეთები და ორგანიზატორები უნდა გამოავლინოს. როგორც რატიანმა ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, სასაცილოა, როცა ამ ძალადობის გამო მხოლოდ ერთი ადამიანია დაკავებული. დამკვეთები და ორგანიზატორები ჯერჯერობით არ ჩანან და სწორედ ისინი არიან გამოსავლენი და არ მელორ ვაჩნაძე, რომელიც შემსრულებელია. აცხადებს სერგო რატიანი, ამასთან დეპუტატმა დაადასტურა, რომ ის მზად არის მომხდართან დაკავშირებით გამოძიებასთან ითანამშრომლოს. როდესაც მე დამირეკეს გუში, უთხარი რომ დილით დამირეკეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე უთხარი რომ შევხვდები მათ სამის ნახევარზე, მათ დამიდასტურეს, რომ ერთმა გამძნობმა დამირეკა, რომელიც გვარიც არ ვიცი, მე დამირეკა დავითმა მულაშვილმა და შევთანხმდით, რომ სამის ნახევარზე უნდა მოსულიყო, მან თქვა, რომ მოვიდო და და შემდეგ სამის ნახევრის შემდეგ ველოდებოდის დაახლოებით 4 საათზე თვალწვდებით ამერიკა და თქვა, რომ ის არ მოვიდოდა. არა, ორგანიზატორები მე ვფიქრობ, რომ დამკვეთები უფრო ამ ჯერჯერობით არ ჩანან, სწორედ ისინი არის გამოსავლენი და არა თქვა ლორვაჩნაძე. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს დაკითხვაზე იბარებენ, მათ შესაბამისი უწყებები დღეს მიუვიდათ. ლევან ბეჟაშვილის განცხადებით უწყებები მუქარი შემცველია და გამოუცხადებლობის შემთხვევაში მათ იძულებით მიყვანეს და ფულად ჯარიმას აკისრებს. უწყებები დღეს 4 დეპუტატმა, ლევან ბეჟაშვილმა, ჩიორა თაქთაკიშვილმა, სერგო რატიანმა და გიორგი კანდელაკმა მიიღეს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები სამართალდამცველი ორგანოებისგან მეტ კონსტრუქციულობას ითხოვენ და აცხადებენ, რომ არ უნდა ხორციელდებოდეს გამოძიება შერჩევითი სამართალით. ის გადაცდომები, რომელიც დაშვებული იქნა ასევე მათი უმცირესობის პარლამენტის წევრებზე და იმ დაზარალებულ მოქალაქეებზე, ვინც აი ამ ძალადობის აქტების შედეგად მიიღეს კონკრეტული ზიანი, დაიწყო ამ მოქალაქეების წინააღმდეგ მუქარი წერილების დაგზავნა პოლიციის მიერ. მე ხელთ მაქვს ერთ-ერთი ასეთი ნიმუში წერილი, სადაც კონკრეტულად პარლამენტის წევრებს ემუქრებიან, რომ ისინი მათი იძულებით მოყვანა მოხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის განყოფილებებში, თუ არ მოხდება გამოცხადება და ემუქრებიან ფულადი ჯარიმები და ასე შემდეგ. პრეზიდენტის ჩაშლილი გამოსვლა პარლამენტში და დაპირისპირება ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ყოფილი პოლიტპატიმრები და რიგითი მოქალაქეები რვა თებერვალს პრეზიდენტის დასახვედრად ემზადებოდნენ. ისინი მიხეილ სააკაშვილისთვის მისი პრეზიდენტობის პერიოდში დაშავებული შეცდომების შეხსენებას და დარბაზის ტვენით შეცილებას აპირებდნენ. მის მიმართვას ჩაშლას არ გეგმავდნენ, თუმცა მოვლენები სხვაგვარად განვითარდა. ბიბლიოთეკასთან თბილისის მერისა და ნაციონალური მოძრაობის წევრების გამოჩენა მხმაური გამოიწვია, რაც ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა პროვოკაციის მოწყობაში საქართველოს ფთავრობა დაადანაშაულეს. როგორ ვითარდებოდა მოვლენები ეროვნულ ბიბლიოთეკასთან, ინციდენტის დეტალები ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში. ნაგერ დაუდგებით, მართალია ნამუსი არ აქვს, მაგრამ თუ ეყოფა მაინც რაღაც გამბედაობის, რაღაც ეჭვმებარება გამბედაობასთან დაკავშირებით, როცა ვსაუბრობთ, შევიდეს კი ბატონო. მაგრამ ჩვენ კარებში ვიდგებით უბრალოდ, რომ
გავახსენებთ აი ამ ფოტოებიდან დაწყებული. დათკი ჩოუ, მიდი დათკი. დავიდა ჩოუ დათკა, დავიდა, დავიდა, ჰა. თბილისის საქალაქო სასამართლო მელურ ვაჩნაძის და მიხელ მესხის საქმესთან დაკავშირებით დამატებით განმარტებას აკეთებს. საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე თბილისის საქალაქო სასამართლო დამატებით განმარტავს, რომ 2013 წლის 9 თებერვალის ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის დადგენილებით მიხელ მესხი და მელურ ვაჩნაძე ცნობილ იქნენ სამართალდამცველებმა წვრილმანი ხულიგნობის ჩადენის ფაქტზე და მათ ადმინისტრაციული სახდელის სახით დაეკისრათ ჯარიმა 100 ლარის ოდენობით. ნათქვამია განცხადებაში. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის განცხადებებს ეხმაურებიან და მოლაპარაკებების დაწყებისთვის მზადყოფნას აცხადებენ. მათი თქმით, თანამშრომლობისთვის ბიბლიოთეკის ინციდენტამდე მზად იყვნენ, თუმცა ხელისუფლებამ ძალადობრივი მეთოდი არჩია. ექსპერტი ხათუნ ლაგაზიძე კი ამბობს, რომ მოლაპარაკებების დაწყების ერთადერთი პირობა ქართველი ხალხის წინაშე ბოდიშის მომხდარი იყო, რაც პრეზიდენტმა თავის გამოსვლაში გააკეთა. პრემიერ-მინისტრს ამის შემდეგ მიეცა ლეგიტიმაცია მოლაპარაკებები დაეწყო წინა ხელისუფლებასთან და პრეზიდენტთან. თანამშრომლობისთვის მზადყოფნა დღეს ორივე მხარემ გამოთქვა ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ მზადაა პრეზიდენტის მიერ გამოთქმული მოსაზრებების სხვადასხვა კანონპროექტებთან დაკავშირებით მას შემდეგ მოისმინოს, რაც საკონსტიტუციო ცვლილებებს მიიღებენ. მიხელ სააკაშვილმა კი დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მოლაპარაკებები მაშინვე დაიწყება, რაც პრემიერ-მინისტრი მის შეთავაზებას მიიღებს. რა შეფასებებს აძლევს პრემიერის და პრეზიდენტის ინიციატივებს უმრავლესობა ნახეთ თავარ გამოშვებაში. ჩვენ ვსათავარ ცივილიზებული კულტურული დიალოგისთვის. ჩვენ ამისთვის ვსათვიყავით პრეზიდენტის ყოველწლიური გამოსვლის ფორმატშიაც, რომელიც პარლამენტში უნდა შემდგარიყო და ამაზე უარი გვითხრეს. ვსათვიყავით ამაზე სასაუბროთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში და თქვენ ნახეთ ის ველური დარბევა, რომელიც იქ მოაწყეს. მომავალში ნებისმიერ ფორმატში ჩვენ ვსათავართ მათთან ვისაუბროთ. ფორმალურად ის პირობა, რასაც პრემიერი აყენებდა და რასაც საზოგადოება აყენებდა, ზოგადად ნაციონალური მოძრაობის მომარ დააკმაყოფილდა. სწორედ ამით იყო განპირობებული პრემიერის ეს შეთავაზება ზება დიალოგზე. მაგრამ მეორე თემა საზოგადოება რამდენად დაკმაყოფილდა აი ამ ფორმალური ბოდიშის მოხდ ატვის სემის წარმომადგენლების შეხვედრებს განაგრძობენ. მათ პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარესთან ქვეყნის საგარეო ურთიერთობების საკითხები განიხილეს. დელეგაცია ასევე შეხვდა საპარლამენტო უმცირესობის წევრებსაც. დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი გვერთვება. თამარ, გისმენთ. ლატვიის სეიმის დელეგაციას პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე შეხვდა. შეხვედრის შემდეგ ვიქტორ დოლიძემ განაცხადა, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნები და განსაკუთრებით ლატვია მხარს უჭერს საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. შეხვედრის შემდეგ კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ საუბარი შეეხებოდა ურთიერთობის ფართო სპექტრს, მათ შორის ნატოში ინტეგრაციის საკითხებსა და თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებს. ვიქტორ დოლიძის განმარტებით დელეგაციის წევრები ასევე დაინტერესდნენ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობით. დამიხილეთ ძალიან ფართო სპექტრი, რა მეკითხათ, მათ შორის თავისუფალი ვაჭრობა, ასოცირების შესახებ შეთანხმება, რომელზე მოლაპარაკებები წესდასრულდება ვილნიუსის სამიტზე, ასევე ნატოსთან მიმართებაში ჩვენი ურთიერთობები, კონფლიქტური რეგიონები, დეოკუპაცია. რაც რომელი ერთი გითხარს, ძალიან ფართო სპექტრი იყო განხილული და მე მიხარია, რომ ბალტიის ქვეყნები ურხევად უჭერენ ამ გზას მხარს ნებისმიერ საერთაშორისო ფორმატზე, ეს იქნება ნატო, ეს იქნება ევროკავშირი, თუ ამხრივ ფორმატებში. ლატვიის დელეგაციამ ასევე შეხვედრები გამართა საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებთან, დავით დარჩიაშვილმა, გიორგი კანდელაკმა და სერგო რატიანმა. მათ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები გააცნეს, ასევე საუბარი შეეხებოდა 8 თებერვალს საჯარო ბიბლიოთეკასთან მომხდარ ფაქტს. დავით დარჩიაშვილის განცხადებით, საქართველოს მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებმა უნდა იცოდნენ ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსის შესახებ. შიდა დემოკრატია და დასავლეთთან ინტეგრაცია არის ურთიერთდაკავშირებული პრინციპები. ერთი ძრო ამოარდოთ, მეორე არ გამოვიდოთ. შესაბამისად, ჩვენ არგუმენტებს ვიმეორებთ, ჩვენი ოპონენტები ახალი ხელისუფლებიდან თავის ახსნებს იძლევიან და ეძლევა საშუალება ჩვენს მეგობრებს უკაერდონ სიტუაციაში.
რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა საპარლამენტო უმრავლესობასთან. ამით დღეს დაგეგმილი ოფიციალური შეხვედრები დასრულდა. ხვალკი დაგეგმილია შეხვედრა მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებთან ლატვიის დელეგაციის სამუშაო დღის შესახებ. ვრცლად ზუსტად 9 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გიამბობთ. Pedapetoshi chveni korrespondenti Tamar Gogesashvili gvertveboda matloba Tamar. Nacionaluri motraobis braldebebs romerits politpatimrebis siashi chasmisvis pulis agebas ekheba adamianis uprebata datsvis komitetis tamshdomare Eka Beselia da upleba damtsveli Nana Kakabadze pasukhoben. Beselia umsirosobis gantsghadebebs uzneoba dafasebs da konkretuli faktebis dasakhelebas moitkhovs. Ras pasukhoben nacionaluri motraobis braldebebs amnistiis kanonis paglebshi gamosuli politpatimrebi nakhe chvens mtavar gamoshvebashi 9 saatze. Ყოველყოჩის სამთავრობო რეზიდენციასთან მოსახლეობამ საპროტესტო აქცია გამართა. ქართული ოცნების აქტივისტებმა და ადგილობრივებმა პრეზიდენტის რეზიდენციის ჭიშკარს ცოცხები მიაკრეს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ მიხელ სააკაშვილს უკვე ამოეწურა უფლება მოსილების ვადა. შესაბამისად მას არ აქვს უფლება იმყოფებოდეს სამთავრობო შენობაში. ყოველყოჩი მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია, მიმდინარეობდა ტერიტორიის გაძლიერებულად დაცვა. აქციის მონაწილეები მალევე დაიშალნენ. Президентის რეზიდენციაში პრეზიდენტი არ უნდა შესულიყო, რათა ეს არის პრეზიდენტის რეზიდენცია და ის პრეზიდენტი უკვე არ არის და ჩვენ ქობულეთელი ხალხი, ქართული ხალხი თქვავართ ფეხზე, რათა მან დატოვოს აუცილებლად თავისი პოსტის არით არჩეული, რომ ის არ არის, მან შეურაცხო მთლიანი საქართველო ხალხმა, რომელმაც განაწყენებულა, გაბროტებულა ხალხი და ჩვენ ეს ცოტა ვიყავი და თუ ეს ფაქტი განმეორდება მეორე ჯერ, უფრო მეტნი ვიქნებით და უფრო გადავალთ ცელ აქციებზე. ცენტრში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რაიონულ თავმჯდომარედ ყოფილი მორაგბე და საქართველოს ნაკრების მწვრთნელი დავით კილასონი აირჩიეს. კონფერენციაზე ქართული ოცნების მხარდამჭერთა ნაწილს მანდატი არ მიუღია, რამაც მათი განაწყენება გამოიწვია. მანდატის გარეშე დარჩენილები კილასონიეს ნაციონალურ მოძრაობასთან და სენაკის მაჟორიტარ დეპუტატ გურამ მისაბიშვილთან კავშირში ადანაშაულებენ, თუმცა მანდატიანები პირიქით უმანდატოებს ყოფილი ხელისუფლებისგან მართულებს უწოდებენ. გეგმები რა გვეული გვაქვს ახლა? ჩვენ ზუსტად შევასრულეთ იმ პროგრამას, რაც ქართულ ოცნებას ჰქონდა. ეს საარჩევნო წინა პროგრამა, ამას გავყვებით და გავყვებით ღირსეულად ალბათ, რა თქვენს ხო ნახეთ, აგრა ღირსეული ხალხი ცხოვრობს ენაკში, როგორც ნარად კვილა და მართლა ღირსეულად ჩატარდა ეს კონფერენცია და მომავალ გეგმებზე მიცევნია საქმეები გავაკეთო და იმან გამოგვაჩინოს ჩვენი ორგანიზაცია. თუ სენაკში ეს კაცი იქნება და თუ იქნება ნაციონალური მოძრაობა სათავეში, ჩვენ იძულებული გავხდებით, მივდივართ თბილისში ფეხით, მე გავუძღები ამას წინ და ბატონი ბიზნეს ივანიშვილის რეზიდენციის წინ გამოაცხადებ უვადო საშიმშილო აქციას, სანამ არ მოხდები იქიდან არავდგები. დარბაში იყვნენ ღირსეული ადამიანები, მე მივესალმები ღირსეული კანდიდატის თავმჯდომარე დარჩევას და ბატონი დავით კილასონი არის ღირსეული კანდიდატი, ასევე მინდა ხაზი გაუსვა გარეთ მყოფ ადამიანებთან დაკავშირებით. ეს ადამიანები არიან ნაციონალური მოძრაობის საბოტაჟის შემსრულებელი ადამიანები. ამ ადამიანების ზურგზე არის ის წაგებული საპარლამენტო არჩევნების სენაკში. თიანეთში ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის პირველმა კონფერენციამ ხმაურის გარეშე ჩაიარა, სადაც პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის თავმჯდომარედ ლერი ბაინდურაშვილი აირჩიეს. კონფერენციას 203 დელეგატი ესწრებოდა, რომლებმაც საინიციატივო ჯგუფის მიერ წარდგენილ კანდიდატს ერთხმად დაუჭირეს მხარი. ყველაზე ასევე ერთხმად აირჩიეს ბიუროს წევრებიც. კონფერენციას საპარლამენტო უმრავლესობიდან ზაქარია ქუცნაშვილი და ირაკლი ტრიპოლსკი ესწრებოდნენ, რომლებიც სიტყვით გამოვიდნენ და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრეს. სრულუნება არის ქართულ ოცნებაში და დუშეთშიც მოტივირებულად და პრობლემა ჩაიარა პილობამ. თიანეთშიც ამას ვხედავ და დარწმუნებული ვარ, რომ ახაც ყველაფერი კარგად იქნება. ბევრი სიახლეები დაიწყო, უკვე გაზაფხული მოდის, დაიწყება ზოგიერთ რეგიონში, უკვე დაიწყო ფრონტესვა, უფასო ფრონტესვა და შეპირდით. პირველი მარტიდან თიანეთში ფუნქციონობა დაიწყეს მუნიციპალური ტრანსპორტი. თიანეთში ბოლო 30 წელია მუნიციპალური ტრანსპორტი არ არსებობს. ადამიანები იქნებიან 3, 4, 5 ლარს, იმისათვის რომ სოფლი და რაიონში, რაიონის ცენტრში ჩამოვიდნენ. პირველი მარტიდან მუნიციპალური ტრანსპორტი გამოყენების გარდა ფუნქციონირებას დაიწყებს სასკოლო ავტობუსების პროგრამა, რაც ნიშნავს იმას, რომ 255 თიანელი ბავშვი და პედაგოგები, რომელიც 3 და მეტ კილომეტრის მანძილზე ცხოვრობენ საჯარო სკოლებიდან, დაიწყებენ სკოლაში სიარულს. ასევე თიანეთში მარტიდან იწყებს გაზის ჩართვას, უწყებს გაზის ჩართვას, უწყებს, თუმცა იქნებ გავდივა დაინტერესებული ვართ, რომ არა მარტო დაბის გაზი ფიცირება, მოხდება მსოფლიოების გაზი ფიცირება. გეგმები გვაქვს პირველ რიგში
მოგეწევათ. დავეხმაროთ ჩვენი ქვეყნის ცენსურაში. წალენჯიხასა და საჩხერეში პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ადგილობრივი ორგანიზაციის ხელმძღვანელები აირჩიეს. წალენჯიხაში ბერდია კალანდია, ხოლო საჩხერეში ამირან ნოზაძე. საჩხერეში ნოზაძის კანდიდატურას პარტიის დელეგატებმა მხარი ერთმად დაუჭირეს. კალანდიას კანდიდატურა კი დელეგატების სრული შემადგენლობით აირჩა. ბერდია კალანდიას ვიცნობ დიდი ხანია, მივესალმები ყველა ჟურნალისტის პოლიტიკურ წარმატებას და მე ძალიან ვამაყობ, იმით რომ ჩემი კოლეგები ბრუნდებიან საკუთარ რაიონებში იმისათვის, რომ საკუთარ ხალხთან ერთად დადგნენ და აიხდინონ ქართული ოცნებები. მე ყველა ადამიანთან მექნება შეხვედრები და მათთან ერთად ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ის საქმეები, ის პრობლემები, რომელიც დღეს წალენჯიხაში ერთობლივად იქნეს მოგვარებული. ავირჩიეთ ძალიან ღირსეული ადამიანი ამირან ნოზაძე, რომელიც სკოლის დირექტორი გახდათ და როგორც კი ბატონ ბიძინაივანიშვილი გამოვიდა პოლიტიკურ ასპარესზე, მას მაშინდელმა ხელისუფლებმა მოთხოვა, რომ გაეთავისუფლებინა ოპოზიციურად განწყობილი პედაგოგები, კონკრეტული ადამიანების გათავისუფლებას ავალებდნენ, მან ეს არ გააკეთა. გაცილებით მეტ პასუხისმგებლობას მაკისრებს და მე არ გაუცრუებ იმეც არც პოლიცაბჭოს, არც ამ ჩვენი კონფერენციის დელეგატებს. გავამართლო მათი იმედი. მე მზადა ვარ ბოლომდე დავიხარჯო ამისათვის. ადვოკატი ვაჟა მელაძე აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი ზაალხოფერია წინასწარი მოთავსების იზოლატორში გააშიშვლეს და სცემეს. ხოფერია ორი დღის წინ ბათუმის სარფის მონაკვეთზე დააკავეს, მას ბრალად ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შეენახა ედება. ადვოკატი ვაჟა მელაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერ ხოფერიაზე განხორციელებული ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლის ფაქტის გამოძიებას ითხოვს. აჭარის მთავარი პროკურორი ლევან გზირიშვილი ამბობს, რომ ხოფერიას ბრალდებისა და ზეწოლის ფაქტს დეტალურად შეისწავლის. დაუწყეს მას ზეწოლა, ცემა ფიზიკური თავის არეში და აიძულებდნენ, რომ მათთვის სასურველი ჩვენება მიეცა. ესე იგი ზეწოლისა არ ადამიანური ზევის პირობებში. მის შემდეგ, ესე იგი, რომ ვერ მიიღეს ეს ჩვენება, მოათავსეს, ცუდად იყო, მოათავსეს დროებითი მოთავსების იზოლატორში. მე შევხვდი გუშინ მას, მან მაჩვენა თავის არეში დანარტყამები და ეს შეამოწმა ექსპერტიზამ. ამიტომ მე არ ვარ კომპეტენტური ექსპერტიზის დასკვნებში ჩავერიო და ექსპერტიზა ალბათ და სათანადო დასკვნასაც გააკეთებს. დავარდება და შეამოწმა ამ პატიმრის მდგომარეობა და დაკავებულის ჯანმრთელობის დაზიანებები აღწყვარა და შემოვატვარა შემოშრამდგომობა წერილობით, ყველა იმას შევამოწმეთ და არ იყო ბაგეში დახურული, რომ ეთქვა ჯერ ჩვენთან განეცხადებინა და დაუყოვნებლივ შემოწმებოდა ყველაფერი, შევაწმება კიდევაც. ახლა კი კულტურა. გოჩა ცინცაძემ კითხვას ლექსების კრებული ფსიქოდელია წარუდგინა. კრებულის გაყიდვიდან მიღებული თანხა ოპერატორ დიდო ცინცაძის დახმარების ფონდში გადაირიცხება. პრეზენტაციაზე ცინცაძეების გვარის სხვა წარმომადგენლები შეიკრიბნენ. კრებულის პრეზენტაცია მაღაზია ბიბლში გაიმართა. დიდო ცინცაძეს სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს, იგი მკურნალობის კურს გერმანიაში გადის. მისთვის თანხა ერთხელ უკვე შეგროვდა, თუმცა შემდგომი პროცედურებისთვის დახმარება კვლავ საჭიროა. ზრისამო ვიარე, თავში კი უბრალოდ გავფანტე, ბურუსი ვერაგი, თითქოს და მეგობარი და ეს არის ჩემი პირველი ციგნი, ლექსების კრებული, ექსპერიმენტალური ციგნი არის, იმიტომ რომ საერთოდ შეჩერებული ვიყავ და არ ვფიქრობდი რა და ესე მეგობრების თანადგომით გადავწყვიტეთ რომ გამოგესა. ბიბლიოთეკის ქსელთან შეთანხმებით დაინიშნა დღეს პრეზენტაცია, რადგან ცინცაძე ვარ, ჩავთვალე თავი ვალდებულად, რომ დიდო ცინცაძის დახმარების ფონდში დღეს რაც გაიყიდება ციგნები შემოსული თანხა გადავარჩო დიდო ცინცაძის დახმარების ფონდში. ეს თანხები, რომლებიც მას თავიდანვე ჭირდებოდა, ეს თანხა ცოტა გაიზარდა და კეთილი ადამიანების, ჩვენი ხელისუფლების და ყველა იმ ადამიანის დახმარებით, როგორც საიდღევანდელ დღეს ხდება, დღეს ცინცაძეები შეიკრიბნენ და ბატონი გოჩას ციგნის პრეზენტაცია, აი ეს ყველა ადამიანის დახმარებით ხდება ამ თანხების შეგროვება, რომ დიტო გადარჩეს და გამოვიდეს იმ მდგომარეობიდან და დაგვიბრუნდეს ჯანმრთელი და ბედნიერი.
ბერლინის 63 საერთაშორისო კინოფესტივალი უკვე მეოთხე დღეა მიმდინარეობს წელს. ბერლინის მეტეიმონ იზაბელა როსერენი, ჯეინ ფონდა, ენ ჰეთვეი და ჰი ჯეკმანი ეწვევნენ. კინოფესტივალზე სხვადასხვა ფილმის მსოფლიო პრემიერები იმართება, მათ შორის დღეს საღამოს ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის გრძელი ნათალი დღეების პრემიერად შედგება. შესანიშნავი შემოქმედებითი ჯგუფია, ენისთან მუშაობა განსაკუთრებით სასიამოვნო იყო. დღეს კინოცენტრი აკეთებს დიდ წვეულებას მიღებას იმ ორი ფილმის აღსანიშნავად, რომელიც ბერლინალეს ოფიციალურ სელექციაშია მოხვედრილი და სადღაც 450 ადამიანს ველოდებით მთელი მსოფლიოდან. ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან საინტერესო. ეს იყო ახალი 6-ზე, მე შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.